Hadari khuarisets. Muras. Miusapari Muras gadasarchena da operatsia mas shemdeg daigegma, rats Taimuras Tsikhoridzem adgilobrivebisgan miigo shetqobineba, rom zagli gamvleleps uqebda da sakbenad itsevda. Misham Amerika, Misham. O ro, profesor Zalzer. Ona ragas aram gonia, ro profesor Zalzer. Ხელში მავთულ წაჭერილი და გაძვალთხავებული მურა სოფელ წილკანში 4 თვის წინ იპოვეს. ძაღლს ჭრილობები მოუშუშეს, ფერზე მოიყვანეს და სოფლის ერთ-ერთ ქუჩაზე სახლიც დაუდგეს. მაგრამ ამაოდ, ადამიანებს მისდამი სიძულვილი და შიში მაინც ვერ გაუქრეს. Ზუსტად კალბატონია, რომელმაც შეიფარა ახლა ეს ძაღლი ქუჩიდან. გითხრა რომ ვინც ესე იგი ჯოხით მოდის ამ ძაღლზე? E un plan duhet, stai nima, da? Dar mă ridicine, da? Da, e să te iei în iarie, nu? Mă s-a clăvat cancerul în iarie, e ca să mă înțeleg, da? Cochi, da, de iarie, urca, mă, da, asta tu nu ai dar în iarie. Ai, e dar mă ridicine, e clăvat să agresivul în iarie, da? Ara, microfonul ara, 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 Ura ცხოველების სოფელ რიჩი 78 ბინადარი იქნება. Ახლა იქ ცივი ზამთრისთვის ემზადებიან და ძაღლების ძველ სამყოფელს ახალი თბილი და გაცილებით კომფორტული სახლებით ცვლიან. Ეს არის დათხოვნებული სახლები, ძალიან მაღალი ხარისხის, ადგილზე გავაკეთეთ ჩვენი ძაღლებიც და ჩვენ პრაქტიკულად ყველა უკვე კომფორტულ სახლში იქნება. Sopel Richi მცხოვრები ძაღლების ბედს ძაღლი არ დახრებს, რადგან მათი პატრონი და ნამდვილი მეგობარი ისეთი კაცია, რომელმაც საკუთარი ცხოვრება ადამიანებისგან მოძულებული, ნაწამები და მოსაკლავად გამეტებული ძაღლების გადარჩენასა და მოვლა პატრონობას შეგნებულად დაუკავშირა. Გული, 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 აბა გაიცინე გული, გაიცინე, გაიცინე, გული გაიცინე, გაიცინე, გაიცინე. Ой, я кардиус. Ой, да. Ты кучу хрен нахет. Романда не мечтин. Его ძალიან ცუდ მდგომარეობაში მოაწეს იგეთ ქუჩაში ცოტა მოიყანეს ფერზე, მაგრამ იმდენად კარგი ხასიათი ძაღლი იყო, მე გამოვხდა. Რა თქმა უნდა, ჩვენს ხელი ავკარით და აი ამას არ ჭირდება რა ვოლიერი არ შემოსწორდები ჩიფსა, ეს ჩხოროს სახლიც გაუკეთეს, ყველაფერი და დენანდო, მიკეთლებული ძაღლია ჩვენ. Ძალიან კარგი ძაღლია, რა ძალიან უნიკალური ხასიათი. Სიტყვას უნიკალური თეიმურაზ ციქორიძე მისი პატრონაჟის ქვეშ მყოფი უკლებლი ყველა ძაღლის მიმართ ხმარობს, რადგან სწამს, რომ თითოეული მათგანი მართლაც განსაკუთრებულია, განსხვავებით მათი ყოფილი პატრონების ქცევისგან, რომელიც მუდამ მოსაწყენად ტრივიალურია. პრაქტიკულად თითქმის ეს ძაღლები არის 80% ოჯახიდან გამოგდებული. Ai asumat aici că nu o spui pe lucru. Cisli, samă, cisco de cit, rezgol, sora, sormos, am escamat în muhri. Scoveli s-a dmit, cisa stică, da. Cisa stică nu proba. Cisa stică. Marto muhli era, cisli, samă, cisco de cit, unde ai fost tavi. Da, pirubita tam, tav, zdavar, cit, da, ne se uli, scovelta, sam ca na stina. Ai detalurat unde ai fost, cam o să ne dură, că s-a dat mianțe, este scovelze, tu rasi să stiki, scem trăuași, si să stiki, rari să ai tot, raport mi-e spui să dar am de niun dai jos, m-a zis de, e să gâi, carima, am tavi să plebi să afle. Rogor Cinaur, asave gare ul schoeleptan mimarte bași, că ca nași moc medic anonebi. Da sa hoce chiară, tau idam bolom de rom, și sa sulelia, erti martimi magaltis mocoanet schatops. Erti canoniari, gareuli, ცხოველების არასწორი შეგვარება. Anu მელა და მგელი რო შეაჯვარო ერთმანეთთან? Ხო, არ ვიცი რა. მელია შეაჯვარებს ერთთან. Თუ ბაყახს პილოსთან თუ არასწორი შეჯვარება რა არის რა? Ხო, ხო და მელე თან ათილარია ჯარები. Სამწუხაროდ საქმე სასაცილოდ ნამდვილად არ არის და სფეროს ასწრაფო და ძირეულ რეფორმებს საჭიროებს. Თუმცა ისეც ნამდვილად არა, როგორცაც მართველი პოლიტიკური გუნდი აპირებს. ფიქრობენ ამ დარგის პროფესიონალები. Თუ ყველაფერი პროფესიონალურად არ იქნება ჩამოწერილი, ყველაფერი აცლები არ იქნება ნორმალურად ჩატარებული და ამ სფეროში თუ არ იმუშავებს პროფესიონალები,
am situația și cu el nevigat, s-a hănțupat, am febis. Ara miznubriv, da finanțe ba, rumesat, ședegi are. Amgvar Savalalo Bets, Teimurad Sikoridze, în canon proiect Zucina Sarmetvelebs, რომლის პრეზენტაცია საქართველოს პარლამენტში ამა წლის 25 ოქტომბერს გაიმართა. Parlamentis garemos datsvisa da bunebrivi resursebis komitetma, tskhovelta datsvis sferoshi momushave arasamtavrobo organizatsiebs, Tbilisis meriis tskhovelta monitoringis saagentostan ertad, shinaur binadar tskhovelta shesakheb shemushavebuli kanonproektis samushao versia gaatsno. Da tskhova, rom am kanonproektis mimart chenishvnebi da mosazrebebi 18 noembramde gamoetkvat da ukan sakanondeblo organoshi gadaegzavnat. Iqo erti varianti ro kvemushavo chenishvnebsa da პირველი ვარიანტი იყო რომ მიგვეწერა რომ საერთოდ ეს კანონპროექტის სამუშაო ვერსია აბსოლუტურად არ მოგდა და მოდით დავიწყოთ და ნულიდან დავიწყოთ. გადაწყვიტეს რომ კანონპროექტის უარგისობის მიუხედავად ავტორთათვის მისი ცხვირში მიხლა მაინც უხერხული იქნებოდა. Ამიტომ დაჯდნენ იმუშავეს და უკან პარლამენტის კანცელარიაში არც მეტი არც ნაკლები 120 Diac asoci argumentirebuli shenishna gadaagzavnes. Armudgenili versia samtsukharot aris tsudi varianti. Is arasakhovs tskhovelta ketildgeobis sakitkhets da an samushao versii konkretulad tu eseti versia gavoda eseti redaktsia amigebuli da shesobamisi oltsilebeli punktebi da mokhlebi tu ar ikneba. Când mi-am văzut, absolut, însă da sub controlul situației, ușurime de control, băs, mi-au săpat probleme de rețeaua de mantre, băs, dau de băs, u control, băs, da, și chestia ce vole băs mi-am, da, zălian de tot ce de gips. Bunebrivia, asociuje shenishvnis ganxilvas erti reportajis kronometraji namdivlad ver daitebs. Amiton tkvens quradgebas ramdenime iset sakitxze gaomakhvilebt, romelis kanonproektis naklovanebebis ashkara dasturia. Saertsot kanonproektshi erti sitqats ararit sakhmtsipo utsqebis shesakheb, konkretuli utsqebis, romelis sakartveloshi mtlianat gakontrolebs am sfero. Quella periari ari municipalitetebze agebuli, romelisats ra tkma unda isini ver moatsasrigeba. Municipalitetma unda gatses nebartva tskhovelis gamravlebase. Rogor tsarmogidgeniat ra, ro pirmaidi unda tsavides municipalitetshi, ganchadeba unda datseros da unda kitkhos ro me minda ai chemi zaglis gamravleba da iman rogor unda gatses nebartva eti gamogebiet ra. Proiecte itchos, kinologiuri, organizații din orașul momentan era gata să snobe, imkinologiuri organizații pe asta era tvirat să snis, dar pune priva i cu ceva corupție spăcte, bine, da mere ți la erti le cu mem momentan era, da, că bătălu gămbrave. Კანონპროექტის სამუშაო ვერსიაში არაფერია ნათქვამი ყველა დიდი ქალაქის უმთავრეს პრობლემაზე. Მიუსაფარი ცხოველების უკონტროლო პოპულაციის მართვაზე. Თვითონ მუნიციპალიტეტი თავიანთი ინიციატივით წყვიტავს რამდენ ძაღლს უნდა ჩაუტარდეს სტერილიზაცია, კასტრაცია, თუმცა რეალურად საჭიროება რეალურად ამაზე მეტი არის, იმიტომ რომ ის ბიუჯეტით გამოყოფილი თანხები რაც არის გათვალისწინებული ძაღლების სტერილიზაცია, კასტრაციაზე, იმას გარდა, ანუ რომელიც რა ძაღლებსაც ჩაუტარდება სტერილიზაცია, ანუ გამრავლების უნარის შეზღუდვა, იმას გარდა რჩება კიდევ სხვა უამრავი მიუსაფარი ძაღლი ქუჩაში, რომელიც რჩება სტერილიზაცია, კასტრაციის პროგრამის გარეთ. Ანუ ის ძაღლები მრავლდებიან, რომლებიც არ არიან იდენტიფიცირებულები, ის ძაღლები მრავლდებიან. Ანუ ეს რო კონკრეტულად კანონპროექტში იყოს გაწერილი, ასეთი ვარიანტი ჩვენ არ გვიხილავს. Არადა სპეციალისტების აზრით, სწორედ ეს არის ის ათვლის წერტილი, საიდანაც ქვეყანაში არსებული სავალო სიტუაციის გაჯანსაღება შეიძლება დაიწყოს. მიუსაფარი ცხოველები რაც არის, უნდა მოხდეს მონიტორინგი, აგრიცვიანობა მთლიანად. Თუ ეს არ მოხდა ამ სიტუაციაში, მაშინ რომელ პრობლემას უნდა შევეჭვიო? Რამდენი ცხოველი აქვს არის? Randeni tanhebi ჭირდება, sterilizațiaș, vaccinațiaș, randeni tauchi safari ჭირდება. Saidan au ieșit acest cifrele. Tu ce n-ai argut să dini ban, tauri cifre. Mașinet absolut urat, fire de ce am ucidebuli,
ფრანხები გამოდის და აქ უკვე გამოიკვეთება არამიზნობრივი ხარჯი. კანონმდებლები როგორც ჩანს ქვეყანაში შექმნილ აჟიოტაჟსაც გამოეხმაურნენ და საჯარო ადგილებში ძაღლების გასეირნებისას საბელისა და ალიკაპის გამოყენების აუცილებლობა დაადგინეს. Თუმცა ამ უმნიშვნელოვანესი რეგულაციის დაწესების მცდელობისას ცოტა არ იყოს გადაამლაშეს. Რა თქმა უნდა, ალიკაპი და ღვედი მისაღები არის, მაგრამ ის რომ ცხოველების გასაცერნებელ სივრცეში ტერიტორიაზე ყველას მიმღავს რომ ამ ძაღლმა ირბინოს და ესამახსოვ სხვა ძაღლებს და ასე შემდეგ, იქ ალიკაპის და ღვედის იარო. Uamravi Harvezis miuhedavat, specialistebis azrit am kanon proektis umtavresi nakli maits misi sulisqveteba, romelits chovelta datvis sferoshi arsebuli realuri problemebis mogvarebis survilit ar aris gamsjvaluli. Canon proiect a pachet. Imitor concret, tu da, ce canon proiect? Cam că de bulia, scoa canonul ce da. Am canonul smihedu, alții rebeli, alții rebeli, ce vedeți? Cisli samotli, codec și administrațiul samotli, dar voi ote, codec și da, scoa canonul ce. Საკითხი რომ მართლაც კომპლექსურ მიდგომას საჭიროებს, ეს მარტივი მაგალითი ცხადყოფს. Ასევე უნდა ისწრებოდეს აი მაქსიმალურ საჭილით მიუსაფარი ცხოველების ქუჩაში, ასე ვთქვათ, გამოგდება, ქუჩაში გამოგდება. ამჟამინდელი რეგულაციით ეს არის ადმინისტრაციული სამართალთა კოდექსის 113 მუხლი, რომელიც ითვალისწინებს მინიმალური ადანაშაულების 1/3 ოდენობას, რაც არის 8 ლარი, რაც არის წარმოუდგენლად დაბალი თანხა და 8 ლარის გამო არავის თუ შემოფარხებელი გარემოება არ აღმოჩნდება ის, რომ თავიანთი ცხოველი ისევ გამოაგდონ ქუჩაში. წარმოიდგინეთ, რომ ვიღაცა ექცევა თავის ცხოველს სუდად. სასამართლომ მიუსაჯა შინაპარტნიორობა თავის ცხოველთან ერთად. ცხოველს ვერ აქვს. საქართველოს ცხოველთა დაცვისა და გადარჩენის საზოგადოების მიერ გადაგზავნილი ასოცი შენიშნიდა, რამდენს გაითვალისწინებენ ქართველი კანონმდებლები რთული სათქმელია. ფაქტი კი მუდამ ერთია. დარგის სპეციალისტებთან და პროფესიონალებთან კონსულტაციების გარეშე შექმნილი ნებისმიერი კანონი მუდამ მკვდრადშობილი გამოდის და მისი ჩაწიკწიკებული მუხლები მხოლოდ ფარატინა ფურცლებზე არსებული შავი ლაქებია.